ცხვეთის მნიშვნელოვანი ამბები თურქეთსა და სირიაშორის ურთიერთობა უკიდურესად იძაბება. ოფიციალური ანკარა დამასკოს დაშჯით ემუქრება. ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების შემდეგ თურქეთი მეზობელ ქვეყანასთან საზღვარს ამაგებს და საომარ მზადყოფნას აცხადებს. სირიის ქმედებას ნატოს წევრი ქვეყნები მკაცრად გმობენ და თურქეთს სოლიდარობას უცხადებენ. Turkish მთავრობა ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს, რომ ანკარა სირიის მხრიდან უსაფრთხოების ნორმების დარღვევას აღარ აიტანს და საპასუხო ზომებს მიმართავს. ნებისმიერი სამხედრო ელემენტი, რომელიც თურქეთს სირიის საზღვრის მხრიდან მოუახლოვდება და უსაფრთხოებისთვის სარისკო და სახიფათო იქნება, სამხედრო საფრთხეს შეფასდება და სამიზნედ აღიქმება. სირიის რეჟიმს ვაფრთხილებთ, არ დაუშვა შეცდომა და ჩვენი გამბედაობა და სიძლიერე არ გამოსცადოს. Siri, საჰაერო დაცვის ძალებმა კიდევ ერთ თურქულ სამხედრო თვითმფრინავს გაუხსნეს ცეცხლი, თუმცა საფრენი აპარატი ამჯერად არ ჩამოვარდნილა. Სადამსჯელო ღონისძიებებზე თურქეთის მთავრობა 7 საათის განმავლობაში მსჯელობდა. Ერთ-ერთ ასეთ ნაბიჯად სირიისთვის ელექტრომომარაგების შეჩერება განიხილება. Ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საერთაშორისო კანონის ფარგლებში ჩვენი უფლებები დავიცვათ, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ სირიის ქმედება დაუსჯელი არ დარჩება. Როგორც კანონის აღმასრულებელი ქვეყანა, თურქეთის საერთაშორისო კანონის არგუმენტებს გამოიყენებს. Თურქეთისა და სირიის ურთიერთობა ბრიუსელში ნატო საბჭოს საგანგებო სხდომაზე განიხილეს. ანდერს ფონ რასმუსენის თქმით, ალიანსის უსაფრთხოება განუყოფელია და ნატო თურქეთს სოლიდარობას უცხადებს. დამასკოს კი მოუწოდებს არ დაუშვას ვითარების ესკალაცია. And condemn it. Მიგვაჩნია, რომ სირიის ეს ქმედება დაუშვებელია და მკაცრ დაგმობას იმსახურებს. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ სირიის ხელისუფლება საერთაშორისო ნორმებს, მშვიდობას, უსაფრთხოებასა და ადამიანის სიცოცხლეს უგულვებელ ყოფს. Სირიის მტკიცებით თურქულმა F4 ტიპის გამანადგურებელმა სირიის საჰაერო საზღვარი დაარღვია. ანკარა კი ირწმუნება, რომ საფრენი აპარატი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა. Yulia Tymoshenko's advocate, Ukraine's president, is in the same situation. Sergei Vlasenko's განცხადებით, Yanukovych's და Ukraine's მთავრობასთან დაკავშირებით ანტიკორუფციული გამოძიება უნდა დაიწყოს. Ex-premier's სამასამდე მხარდამჭერი უზენაეს სასამართლოსთან შეიკრიბა მომიტინგეები Tymoshenko's გათავისუფლებას ითხოვენ. Თუ იანუკოვიჩი ტიმოშენკოს გათავისუფლების ბრძანებას გასცემს, იულიას ერთუჩი გამოუშვებენ. Თუ პრეზიდენტი სამუდამო პატიმრობას მოითხოვს, ტიმოშენკო ციხეში მთელ ცხოვრებას გაატარებს. უკანონობასთან ბრძოლის ერთადერთი გზა საზღვარგარეთ სამართლის ძიებაა. იანუკოვიჩის, მისი ოჯახის და გარემოსთვის წინააღმდეგ გამოძიება უნდა დაიწყოს.